ენგურის ხეობაში სოფელ შამგონასთან 4-6 ცხედარი იპოვეს. ეს ადამიანები ოკუპირებული გალის რაიონიდან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე ფარულად გადმოსვლას ცდილობდნენ, რა დროსაც სავარაუდოდ წვიმების გამო ადიდებულმა ენგურმა წაიღო. მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. საქმე აღძრულია 153 და 115 მუხლებით, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთასა და თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. საოკუპაციო რეჟიმს ეგრეთ წოდებულ საზღვარზე გადასვლა უკიდურესად გამკაცრებული აქვს, რის გამოც გალის მოსახლეობა ჰუმანიტარულ კრიზისშია და ექიმთან ვიზიტისთვის. საკვების თუ მედიკამენტების მარაგის შესავსებად საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად უწევთ ეგრეთ წოდებული საზღვრის ფარულად გადმოკვეთა. ხალბატონია და ორი მამაკაცია. არა, სხვადასხვა ოჯახის წევრები არიან. წამოვიდა 4 კაცი და დაიკარგა. ვიღაცას დაენატრება, ვიღაცას ძმაენატრება, ან რაღაცა არის კაცო, ისე ხო არ არის, ა? ან გაუხსნან გზა, ან რამე უშველონ ხალხს. ოპოზიციური პარტიები დიალოგისთვის მზად არიან, თუმცა მათი ნაწილი კვლავ რიგარეში არჩევნებსა და რურუა მელიას გათავისუფლებას ითხოვს. ოპოზიციის წარმომადგენელთა ნაწილი აცხადებს, რომ ევროკავშირის ჩართულობის გარეშე ხელისუფლებასთან დიალოგის გაგრძელების აზრს ვერ ხედავს. მოლაპარაკებების გასაგრძელებლად მზადყოფნას გამოსქვამენ ხელისუფლებაშიც, თუმცა ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპოზიციას შეთანხმების მიღწევა რეალურად არსურს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქართულმა ოცნებამ გაიაზროს, რომ ამ პოლიტიკურ კრიზისს ვადამდელი არჩევნების გარეშე ვერ დაძლევს. ეს უბრალოდ არის შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, ოპოზიციაც უნდა იყოს პარლამენტში, ერთპარტიული პარლამენტი არ უნდა გქონდეს, ოღონდ იმ პირობებში, თუ ოპოზიცია დაინახავს, რომ მარტო ჯდომა კი არ არის ხამზე, არამედ რაღაცა დათმობაზე მოდის ქართული ოცნება და ქართული ოცნებაც ხედავს, აღიარებს კრიზისს და დგამს რაიმე ნაბიჯს ამ კრიზისის დასაძლევად. გარეზე წოლით შიდა პროტესტით, რომელსაც ქართული ხალხისგან აუცილებლად ნახავს, როგორც 15 მაისს, ასევე სხვა გაგრძელებებს ქართული ოცნება, ის იძულებული გახდება განთავისუფლოს როგორც პოლიტპატიმრები, ასევე დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რაც საქართველოს გამოიყვანს ამ ღრმა პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისიდან. ჩვენ სულ გვაქვს კონტრაქტი ქართულ ოცნებასთან, სხვადასხვა ინტენსივობით შეიძლება, მაგრამ ზოგადად შეხვედრა და რაღაც აზრის გასვლა არის პრობლემა თავისთავად. ჩვენ გვაქვს გეგმა, რომელსაც ჩვენ გავლით ჩვენ მხარდამჭერებთან, იმიტომ რომ მათი აზრი ჩვენ პირველში მაინტერესებს და ნაკლებად მაინტერესებს სხვა რას ფიქრობს, უბრალოდ ქართული ოცნებასთან გვინდა ამბიობის გავლა, სხვა ტექნიკურ ნაწილში, იმიტომ რომ გარკვეულწილად მოგვიწევს ამ თუ იმ ფორმით ქართული ოცნების პოზიციის გათვალისწინებ და უკვე როცა გავიგებთ, რომ რას ფიქრობს ჩვენი მხარდაჭერი ჩვენ გეგმაზე, დააკვირდებით გარემო როგორ იცვლება, მე მივიღოთ გათვლით. ჩვენ როგორც პასუხისმგებლობის სავსე პოლიტიკური ძალა, ბუნებრივია, ამოდივართ ქვეყნის ინტერესებიდან, ამოდივართ საზოგადოების ინტერესებიდან, რომელიც დაფუძნებული არის სამართლიანობის პრინციპზე. ამიტომ ჩვენ ღია ვართ ამ, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებისთვის, ზარტყოფნას ვაცხადებთ, როგორც აქამდე გაგვიცხადებია, და ეს მოლაპარაკება ბუნებრივია, არ და ვერ იქნება დაფუძნებული არაფერზე. რა უნდა ოპოზიციას, თვითონ არის ოპოზიციას რომ უნდოდეს მართლაც ის, რომ საქმის კეთებაზე იყოს და ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების ინტერესებზე იყოს ორიენტირებული და ფოკუსირებული, ის ბუნებრივია იმ დავალებას, რაც 2020-ის არჩევნებზე ჩვენმა საზოგადოებამ გამოუცხადა და დაავალა, ბუნებრივია ამ დავალებას შეასრულა და შემოვიდა პარლამენტში. ერთი დღე ნიკა მელიას სასამართლომდე ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც ხვალ 8 აპრილის მოსამართლე მიიღებს, პოლიტიკური იქნება. რაც შეეხება მართველი გუნდის შეფასებას, ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ სასამართლო ხელისუფლებისგან დამოუკიდებელია და მელიას პოზიციაზე მათი მხრიდან შეფასება არასწორი იქნება. მათივე თქმით, ნიკა მელიას ციხიდან გამოსვლა ნებისმიერ დროს შეუძლია და ამისათვის
მან გირაო უნდა გადაიხადოს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას სასამართლო პროცესი ხუთშაბათს 8 აპრილსა ჩანიშნული. მოსამართლე ნინო ჩახნაშვილმა აღკვეთის ღონისძიებას უნდა გადახედოს. თბილისის საქალაქო სასამართლო ნიკა მელიას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 17 თებერვალს შეუფარდა 23 თებერვალს კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისის შტურმის შედეგად დააკავა. გამელი არის უკანონო პატიმარი და ის აქამდეც ჯერ ერთი რო არ უნდა დაეპატიმრებინათ და მერე თუ რაიმე კეთილგონიერება ჰქონდათ აქამდე დანიელსონის ვიზიტის დროსაც მის შემდეგაც ნამდვილად უნდა გაენთავისუფლებინათ იმეც გამოთქვავ რომ თუ კეთილგონიერება არა თვით გადარჩენის ინსტინქტი მაინც ექნება ქართულ ოცნებას და აუცილებლად ხვალ ნიკა მელია დატოვებს საპყრობილეს. ნახოთ ჯერ რა გადაწყვეტილებას გამოიტანს სასამართლო, არ ჯერ არავის ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და ვინც პროცესებს თვალს ადევნებს რომ სასამართლო დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას იღებს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება. ქართულ ოცნებას აუცილებლად მოუწევს პოლიტპატიმრების განთავისუფლება. 21 საუკუნეში, როდესაც ხელისუფლებას ყავს პოლიტპატიმრები და თან მეორეს მხრივ აცხადებს თითქოს ხარს უჭერს ევროინტეგრაციას, ეგ არის ნონსენსი, მაგრამ გარეს ეწოლეთ შიდა პროტესტით, რომელსაც ქართული ხალხისგან აუცილებლად ნახავს, როგორც 15 მაისს, ასევე სხვა გაგრძელებებს ქართული ოცნება, ის იძულებული გახდება განთავისუფლოს როგორც პოლიტპატიმრები, ასევე დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რაც საქართველოს გამოიყვანს ამ ღრმა პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისიდან. ქართლოცებას ტრადიციად ექცა პოლიტიკური წყობით ვაჭრობა, შესაბამისად არავითარი მოლოდინი იმისა, რომ ნიკა მელია გათავისუფლდება არ გამაჩნია. ჩვენ ვხედავთ, რომ ერთი მხრივ ქვეყანაში არის პოლიტიკური წყობით ვაჭრობის ტრადიცია და მეორე მხრივ არ არსებობს სასამართლო, არსებობს დამოუკიდებელი თავისუფალი სასამართლო, რომელიც ახლა სწორ სამართლებრივად სწორ გადაწყვეტებას მიიღება. დღეს ჩვენ გვაქვს პოლიტიკურად მოტივირებული სასამართლო, პოლიტიკურად დამონებული სასამართლო, შესაბამისად ის მიიღებს ასეთივე გადაწყვეტილებას. თუ გონი შეჩენიათ, ეს სიტუაცია უნდა გამოიყენონ და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამისთვის ჩანიშნეს, რომ ნიკა მელია გაანთავისუფლონ. ეს არის დამოკლეს მახვილი დაგიდებული მათ კისერზე. მოგეხსენებათ რა რეაქცია ჰქონდა ჩვენ დასავლელ მოკავშირეებზე, როდესაც ესეთი შტურმი განახორციელეს და ესეთი ფორმით დააკავეს თან ისეთ საქმეზე, როდესაც ანტისაოკუპაციო მიტინგი იყო. იმედია ეს გახდება საფუძველი მელიას განთავისუფლება, იმისა რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები და საბოლოო ჯამში მივიდეს ჩვენ ახალ არჩევნებამდე. ის რაც საჯაროდ კეთდება განცხადებები არის არარელევანტური, ვინაიდან ერთადერთი მიზანი აქვს მათ შორის ნიკა მელიას განცხადებას, რომ რაიმენაირად ზიანი მიაყენოს ქვეყანას, სასამართლო სისტემას, მართლმსაჯულებას, ყველაფერს, რაც კი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შეარყიოს ქვეყნის სტაბილურობა, გამოიწვიოს რაიმე სახით არეულობა, წყლის ამღრევა, და საბოლოო ჯამში წაგლიჯონ ხალხს ის ძალაუფლება, რომელიც მათ არჩევნების გზით ხალხმა არ მიანიჭა. მართლმსაჯულებას აქვს თავისი კალენდარი და ის ხშირად არ ემთხვევა პოლიტიკურ კალენდარს, ასე რომ აქ ვერაფერს ვერ ვიძალთ. მართლმსაჯულებას აქვს თავისი პროცედურები და ამ პროცედურებით წარიმართა. საიაოც ივნის დაზარალებული დემონსტრანტებისა და ჟურნალისტების სახელით ევროპულ სასამართლოს მიმართავს. საიამ პარტნიორ ორგანიზაციებთან, ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ ცენტრთან ერთად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში დღეს 7 აპრილს ორი ახალი საჩივარი გააგზავნა. სარჩელები 2019 წლის 20-21 ივნისის ანტისაოკუპაციო აქციის დაშლისას 22 პირის, მათ შორის მშვიდობიანი შეკრების უფლებით მოსარგებლე 10 პირის, მედიის 11 წარმომადგენლისა და მოვლენების ეპიცენტრში შემთხვევით აღმოჩენილი 1 პირის მიმართ. სახელმწიფოს მიერ ძალის გადამეტებასა და განხორციელებულ ქმედებებზე ეფექტიანი გამოძიების ჩაუტარებლობა შეეხება. ჩვენ მივმართავთ მთლიანობაში 22 პირის სახელით, აქედან 10 პირი არის, რომელიც უშუალოდ აქციაში მონაწილეობდა, 11 არის მედიის წარმომადგენელი, ხოლო 1 პირი არის, რომელიც უბრალოდ იმ ტერიტორიაზე ამ დროისთვის იმყოფებოდა. გამოძიება არის არაეფექტური, ანუ არის პრობლემები კვალიფიკაციის სისწორესთან დაკავშირებით და უსწორო კვალიფიკაციით მიმდინარეობს და შესაბამისად ამ მიზეზების გამო გადავწყვიტეთ, რომ
რომ ამ ადამიანების სახელით მიუმართოთ ჩვენ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ შიდა ინსტანციებში გამოძიების გაგრძელება არის არაეფექტური და დაცვის ერთადერთი ეფექტური საშუალება გვრჩება სწორედაც სტრასბურგის სასამართლო. გამოძიება 2018 წლის 22 ივნისს დაიწყო, თუმცა დღემდე 21 თვის გასვლის შემდეგ ჩვენ ვერ ვხედავთ ვერანაირ ხელშესახებ შედეგს, რომ გამოძიებას რეალურად აქვს ნება, რომ დასაჯოს შესაბამისი პირები და ასე ვთქვათ, აღკვეთოს ის დანაშაული, რომელიც 2019 წლის 20 ივნისს მოხდა. დედაქალაქის მერიაში მთავრობის ხდომა გაიმართა კახა კალაძე მეწყერულ პროცესებთან დაკავშირებით. ვაშლიძურის ფერდობზე არსებულ ვითარებაზე ისაუბრა. მან განმარტა, თუ რა ღონისძიებები გატარდა პრობლემის თავიდან ასაცილებლად. მინდა შევეხო ერთ კონკრეტულ თემას, რომელიც ვაშლიძურის ფერდს ეხება. ამჟამად ფერდის სტაბილიზაციისა და მიმდებარედ არსებული ინფრასტრუქტურის უსაფრთხოებისთვის ყველა გადაუდებელი ღონისძიება ტარდება. კერძოდ ზედა ნაწილში მიმდინარეობს ცემენტიზაცია, რათა მეწყრის გადაადგილება შემცირდეს, ასევე ეწყობა დროებითი გზები, რათა სამუშაოების მომდევნო ეტაპზე გატარდეს მთელი რიგი ღონისძიებები, რომლებიც უზრუნველყოფს მაჭავარიანის ქუჩის უსაფრთხოებას. ძალიან მალე დავამთავრებთ ამ სამუშაოებს და მოძრაობაც აღდგება და რა თქმა უნდა ეს კონკრეტული ფერდის იქნება უსაფრთხო ყველასთვის. შემუშავებული არის ავეკუაციო გეგმა, ეს რა თქმა უნდა საჭირო არ არის, თუმცა რაღაც თუ მოხდება გადაუდებელი აუცილებლობა, ეს გეგმაც არსებობს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი მოსახლეობის ევაკუაციის საჭიროება არ არსებობს. ამას გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით. 27 წლის ექთნის მეგი ბაქრაძის ოჯახის ადვოკატები საქმეში არსებულ შეუსაბამობებზე საუბრობენ. ისინი გამოთქვამენ ვარაუდს, რომ გამოძიება ხელოვნურად ცდილობს კვალის არევას და გამოკითხული მოწმეების ჩვენებებს ცვლის. მათივე განცხადებით, ერთი და იგივე მოწმეები ორი დღის ინტერვალში ჩვენებებს ცვლიან. ადვოკატებს კითხვებს უჩენს AstraZeneca-ს ფლაკონი, საიდანაც მეგი ბაქრაძე აიცრა. როგორც ამბობენ, ის არა გარდაცვლილი ექთნის, არამედ მისი ქმრის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებაში დევს. ადვოკატები ამბობენ, რომ გავრცელებულ ვიდეოკადრებში ფლაკონზე დატანილი დრო 11 საათი და 20 წუთია მითითებული. მოწმეები კი ამბობენ, რომ აცრა დილიდან, მაგალითად 10 საათსა და 10 წუთიდან დაიწყო. ადვოკატები ამბობენ, რომ შეცვლით ჩვენებებზე გამოძიება ცრუ ჩვენებების მცდელობის მუხლითაც უნდა დაიწყოს. ისინი ითხოვენ საგამოძიებო უწყებამ ექსპერიმენტი ჩაატაროს, რაც ნათლად გამოკვეთს ბრალეულობას. გადმოგვეცა მასალები. არაერთი მოწმეა სისხლსამართლის საქმეფარგლებში გამოკითხული. პატა ინაძეც არის სისხლსამართლის საქმეფარგლებში გამოკითხული. ცალსახად ვერც უარყოფს, რომ მეგი ბაქრაძის გადატანილი ჰქონდა კორონავირუსი COVID-19 და ვერც ადასტურებს 18 მარტს მეგი ბაქრაძისგან აღებული იქნა სისხლის ნიმუში. ანაფილაქსიის დადასტურების მიზნით იყო თუ არა ანაფილაქსია. გამოკითხულია პირი უშუალოდ ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრის წარმომადგენელი. არ ადასტურებს მეგი ბაქრაძის სისხლის კუთვნებას. პირველ რიგში რაც აღნიშნავია, ეს არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ გაცემული დასკვნა ანტისხეულებთან დაკავშირებით. ჩნდება კითხვის ნიშანი ექსპერტიზის მიზნებისთვის. შესაფერისი მეთოდი არის თუ არა IgM კვლევის სწრაფ ტესტზე ჩატარება. იდენტიფიცირებულები არიან მოწმეები, რომლებიც კონკრეტულად ყალბჩვენებას აძლევენ. გამოძიება ალბათ უნდა დაიწყოს, გამოძიება ცრუ ჩვენების მიცემის მუხლით. საქართველოში კვლავ რთული ეპიდემიური ვითარებაა. ქვეყანაში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 687 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. გარდაიცვალა 8 პაციენტი. რაც შეეხება კორონავირუსის გამოვლენის დადებითობით დღიურ მაჩვენებელს, მან 2.48% შეადგინა. ბოლო დღე-ღამეში საქართველოს მასშტაბით 27713 ტესტი გაკეთდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასრები ნორმალურ წარმართოს, ბერმა მიიღოს მონაწილეობა, კარგი არის, რომ გადავტეხეთ ეს ანტივაქსერული მოძრაობა, რაც მეტი გაიგეთებს ასრას, უკეთესია, გასაკვირველია და დაუბრუნდებით ნორმალურ ცხოვრებას, ასევე მოუწოდებს უყოლეს, რომ გაიგეთოს ასრას. გამოჩნდა ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძვლი, სადღაც 13000 ადამიანი არის ასრილი, ეს ბევრად უკეთესია ვიდრე იყო პირველი 10 დღე, მაგრამ ასევე ბევრად ჩამორჩება იმ ტემპს, რომელიც გჭირდება, რომ გავიდეთ
წლის ბოლოს 60%-ად. იყო მოლოდინი, რომ გუშინ 900 შემთხვევა და შეიძლება გაქცეულიყო ესეთ ნახტომისებურად, როგორც ეს ყველას გვახსოვს ნოემბერ-დეკემბერში. აი ეს მაფიქრებიებს, რომ ჯერ ის რაც თქვენ ბრძანეთ და რაც ასე ძალიან არ უნდა ქვეყანას და ყველა ნორმალურ ადამიანს, თორე ჰეშტაგის კლიმამჩევო რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილს უნდა კიდეც. შეიძლება ამას არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ასეა, რომ მოსახლეობის რაღაც ნაწილისთვის გონი თვითმიზანიც გახდა, რომ შეთქმულება მოიმატოს, რაცა მე ამით მოხდეს მანიპულირება, რომ აი სახელმწიფო თქვა ვერ უზრუნველყოფს. ვის ქულის ხა? ვის არ ვიცი ვიღაცებს მოსახლეობის ნაწილს. თავარი არის, რომ მოსახლეობა დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რაც ნახოთ ორი თვის წინ იყო, როცა პირბადებს მარობდით, სოციალურ დისტანცირებას ვიცავდით. აი ამ ტემპით გაგრძელება ეპიდემიოლოგიური სიტუაციის ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად შევა მესამე თაობა. ის кошмари, რაც იყო ქვეყანაში ნოემბრისა და დეკემბრის განმავლობაში, რიგების სტაციონარებში ძალიან დიდი დეფიციტი რიგ შემთხვევაში კრიტიკული მედიცინის საწოლებში. უბრალოდ დაბრუნდეთ, თუ საქართველოს ერთხელ გაუძლო აი მართლაც ზეზგურბლოვან დათვითვას, დიდი ალბათობა იმის, რომ ჩვენ ამას ვერ გაუძლებთ და მივიღებთ ისევ და ისევ 50-ობით გარდაცვლის ყოველდღიურად. ფიქრობ, რომ ჩვენ სწრაფად უნდა გამოვფხიზლდეთ. ერთი მხრივ საზოგადოებას უნდა ხშირად შევახსენოთ ეს პირბადის მნიშვნელობა და აუცილებელია, რომ ჩვენ გაკონტროლებაში ეს პირბადის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და სახელმწიფომ შეზღუდვების შემოღებამდე ჯერ არსებული რეგულაციები უნდა გაამკაცოს. მე ესე მიმაჩნია, იქ ბევრი ნიუანსი, ასე ვთქვათ, აქ შეიძლება ვთქვათ სწორად ბევრი რაღაცის მოფიქრება, იგივე ვაქცინირებული ადამიანებისადმი რაღაცები შეიძლება უფრო ხელმისაწვდომი გახადო და არ დაკეტო ვთქვათ ის ბიზნესი და ვაქცინაციის შემთხვევაში იქ ადამიანებს შეეძლოთ მისვლა. აი ეს ნიუანსებია და ამაზე ასე ვთქვათ ქვეყანამ უნდა იფიქროს, თუმცა აი ახსრულების ნაწილი ვთქვათ იგივე საქალაქო ტრანსპორტი იქნება თუ ბევრი ნიუანსი, სადაც ყველაზე მეტი რისკია ამ ინფექციის გავრცელების, ეს უნდა იყოს ძალიან კაცრად გაკონტროლებული. საქართველოში რთული ეპიდვითარების ფონზე შესაძლოა წერტულოვანი შეზღუდვები ამოქმედეს, რაც ოპოზიციასა და ბიზნესის წარმომადგენლებს არ მოსწონთ. ისინი ამბობენ, რომ თუ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ ყველაფერი დაკეტა, ხალხი უფრო გაღარიბდება და ქვეყანაში ეკონომიკა აღარ იარსებებს. მართველ პარტიაში ამბობენ, რომ სრულ ლოკდაუნზე საუბარი ჯერ არ არის და არც იგეგმება. ძალიან უცნაურ რეალობაში ვართ. უცნაურში იმდენად რამდენადაც არ ვიცით რა გველოდება ხვალზე და თუნდაც მაისის დასაწყისში საღამო. ანუ ჩვენ ახლა გვიწევს ვიმარჩიელოთ, რას იზავს, რას გადაწყვეტავს თავრობა, ჩაგკეტავს თუ არა. იმის მაგივრად რომ ესენი იდგნენ და იმის გამოცდილებით, აი პირველი ტალღის გამოცდილებით, მეორე ტალღის გამოცდილებით რაღაც კონკრეტული დასკვნები გააკეთონ. მაგალითად, რა იქნება, აი მინიმალური მინიმუმ 3 სცენარი მაინც დადო. მაგალითად, მინიმალური ინფიცირების შემთხვევაში რა გველოდება დება, საშუალო ინფექციების შემთხვევაში რა გველოდება და მაქსიმალური ინფექციების შემთხვევაში რა გველოდება. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ცალსახა და ნათელი ყველასთვის და ეს უნდა იყოს დაანონსებული. არ შეიძლება ესე ვიღაცის იმედად ერთი კვირით ადრე ადგება მთელი ქვეყანა ჩაკეტოს. სექტორი კიდევ ხელახლა ჩაკეტოს ის უკვე აი ვეღარ გაუძლებს და უკვე რეალურად თამაში გამოგდის. გაიხსენი დაკეტე, ჩვენ ხო ის არა ვართ, რა ქვია, რაღაც სათამაშო, რომ როცა კიდე მაშინ მომართავ. კიდე ლოკდაუნი გამოგვიცხადონ, ჩათვალეთ, რომ ეს იქნება ბიზნესისთვის, განსაკუთრებით სტუმარ მასპინძლობის ბიზნესისთვის ძალიან დიდი დარტყმა და ამას ბიზნესი უკვე ვეღარ გადაიტანს. ვერც რესტორნები ვერ გაუძლებს, ვერც ჩვენ და ჩვენი ფსიქიკაც ვერ გაუძლებს ამას, ვერც ეკონომიკამ ხო უკვე ვერ გაუძლო და საბოლოო ჩამოგვექცევა თავზე, ასე ვფიქრობ, ბიზნესიც, ეკონომიკაც და ფსიქიკაც. ჩვენ კი ვიცით, რომ ვერ გაუძლებს, მაგრამ აიც კეტავენ და კომუნიკაცია ხო არის, რაც ადამიანებს აქვთ, იგი უკვე ჩვენ ბიზნესებს, რომ არა, არ ჩაკეტავთ, ნერვიულობთ, კარგად იყავით, არ ჩაკეტავთ და მე უცებ, როგორც თქვენ ისევე ჩვენს ვიგებთ, რომ ჩავკეტეს. ჩვენ თუ ახლა ვისაუბრებთ მესამე ლოკდაუნზე, რაც ციფრებიდან გამომდინარე შესაძლებელია რომ მოხდეს, ფაქტიურად ამ დაჭრილობის ბიზნეს და ეკონომიკას ბოლომდე, ასე ვთქვათ, პერსპექტივა საერთოდ მოუკვდება. ბევრი კომპანია იხურება, ბევრი კომპანია დახურვის პროცესშია. მე მამი თუ რეალური ეკონომიური ანტიგრიფული გეგმა არ დაიდო,
აქედან გამომდინარე პერსპექტივა ძალიან ძიმია. ჩვენ მოვისმენთ, რომ 10 წლიან ეკონომიურ გეგმაზია საუბარი და ხა სამდე 10 წლიანზე ვისაუბროთ, ჯობია რომ 1 წლის გეგმაზე ვისაუბროთ, თუ წლევანდელ წელს როგორ გადავიტანოთ. ეს არის ისევ და ისევ, რა, სპეკულაცია ეპიდემიოლოგიური ვითარებით. ჩვენ ვაგრძელებთ რასაკვირველია მუშაობას, რომ 15 მაისს გავაკეთოთ არჩევანი ამ ქვეყანაში. ან გვინდა განვითარება წინსვლა, ან უნდა დავრჩეთ იმ ჭაობში და უნდა უყუროთ იმ ჩინოვნიკების გამდიდრებას, რომლებიც დღეს არიან ქართულოსნებაში. მათ ეს შეზღუდვები საერთოდ არ აწუხებთ. არ შეწუხებულან, იმიტომ რომ არ აქვთ ეს შეზღუდვები. შეუძლებელი გადაადგილდებიან, შეუძლებელი ხელფასი ერიცხებათ არიან იმ კაბინეტებში და იმ ოთახებში, საიდან ძალიან დიდ ფულს შოულობენ. ერთადერთ რასაც აკეთებს საქართველოს მთავრობა, ცდის თავის მოსახლეობას, რომელიც მართლაც ურთულეს პირობებში ცხოვრობს ყოველდღიურად. ძალიან მნიშვნელოვანია შეზღუდვები იყოს თანმიმდევრული და მსუბუქი, რათა ქვეყანას მიეცეს ეკონომიკური ფუნქციონირების საშუალება. ის არ უნდა იყოს დაკავშირებული არანაირ პოლიტიკურ აქტივობასთან. მნიშვნელოვანია ეპიდემიოლოგიური პარამეტრები და იმის მიხედვით გადაწყვეტილების მიღება. ის ვითარება, რაშიც დღესა ვართ, ეს არის ხელისუფლების სრული პასუხისმგებლობა, რომელმაც ვერ მოახერხა თანაბარზომიერი მართვა ეპიდემიის, ვერ მოახერხა ვაქცინაციის პროცესის უზრუნველყოფა, რატომაც შევდივართ ამ ეპიდემიოლოგიურ კრიზისში, რომელიც არასწორი მართვის გაგრძელების შემთხვევაში შეიძლება დამანგრეველი იყოს ქვეყნისთვის. ძალიან ძიმე ვითარება გვაქვს კორონავირუსთან მიმართებაში, იმიტომ რომ მასობრივი ვაქცინაცია არ არის ქვეყანაში და გავრცელების არეალი იზრდება. თუმცა ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეზღუდვები, რომელიც დაწესდება, იყოს თანაზომად. არათანაზომადი შეზღუდვების საფუძველი ნამდვილად შეიძლება იყოს მხოლოდ პოლიტიკური ინტერესების სხვა არაფერი. ხელოვნურად ხდება და ასე ვთქვათ, შეფერხება ვაქცინაციის პროცესის, ვაქცინები არა გვაქვს და პოლიტიკური მიზნებისთვის როგორც უნდა ისე იყენებს ამას ქართული ოცნება, უნდა დაკეტავს, უნდა გახსნის, უნდა კომენდანტის საათი იქნება, უნდა არ იქნება. ფაქტობრივად დიქტატორის ფუნქცია მოირგეს. არ შეიძლება პოლიტიკური პრეფერენციების მიხედვით ნაკლებად მოგწონდეს, უპირისპირდებოდეთ ან არ უპირისპირდებოდეთ ამის მიხედვით მსგავს სინდრომს. როდესაც ვანგობთ, რომ პირბადე არის სატარებელი და ეს არის რაც საზოგადოებას დაიცავს, ამას ხელი არავინ არ უნდა შეუშალოს. არც მტერმა და არც მოკეთემ ეს გამორიცხული. ანუ ლოკდაუნი კავშირდება დიდ საპროტესტო აქციას. რასაკვირველია, ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, რომ ერთწლიანი გეგმა უნდა არსებობდეს თუ ორთვიანი უნდა არსებობდეს და ასე შემდეგ, ამას მე ვფიქრობ, ამ წუთას არ შეიძლება ეს დიდად სადისკუსიო იყოს, ვინაიდან მარტივია ვითარება იმდენად ცვალებადია ყოველდღიურად პრაქტიკულად, რომ აქ ესე გრძელი და შორს მიმავალი პროგნოზების გაკეთება მხოლოდ ზოგად საკითხებთან იქნება შესაძლებელი.